მოგესალმებით მეგობრებო, პირველი ვიდეოთი ჩემ არხზე, რომელშიც ვიღებ მე Roblox obby-ს, რომელშიც მე უნდა გავიქცე საპარიკ მანქანოდ, ან როგორც ჩანს. ნუ ყველანაირ შემთხვევაში თქვენ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, დაკომენტარეთ თუ გინდათ რომ შემდეგი ეპიზოდი გამოვიდეს უფრო მეტი ობიების Roblox-ში და დაწერეთ ასევე თქვენ თუ გითამაშიათ ეს ობი თქვენ თვითონ აი ერთხელ მაინც, რათა თუ მოგეწონათ უეჭველი 10-დან ამდენს დაუწერით. Oh, what beautiful. ხო, ნუ უკეთ, ჩემი პერსონაჟი რაღაცებს ამბობს, მოდი ეხლა მალე დავიწყოთ რა, რაღაცები მოვიხოთოთ ხო ხვდებით და გავიდეთ ეს ობი აუცილებლად ხალხო, მოდი, დამაბეს, მე ღადა ვაფშე. მოიცადე, გავიჭარ, დროზე. გამოვთავისუფლეთ, თორე შეიძლება ეხლა მომკლან. ოპა, წავედით ხალხო. აქ რა ხდება? რაღაც ყუთია აქ. აუ, მე ღადავები შენ რა მაგარია. ვენტილაციაში უნდა შევიდეთ როგორც ჩანს. კაი, მოდი, ეხლა ავიდეთ აქ და შევიდეთ დროზე გავიქცეთ აი აქედან. ოპა. ანუ ვინ დამაბა იქ, ვინ ჩამარტყა, რა გააკეთა, ვინ გამთიშა, ანუ ეგ არაფერი არ მითხარ, არ მაჩვენეთ? მოიცა, აქ რა ხდება? ოპა, ამას ნახეთ ხალხო. ჰე, რა მაგარია პროსტა. ოპა, მოიცა, ფრთხილად ძმაო, ფრთხილად. აი აქ შევიდეთ, მიდი, დროზე ეხლა, მოჩეს წყალი, ცეცხლი. მოჩეს, აი ეგრე. გავიარეთ. აი ახლა მოდი დავუცადოთ ამ კრატელს გამოსვლისთვის. ოპ, ოპ, ო, ძალიან ახლოს იყო. ეს წითელი მკლავ და მე რა ვიცოდი ეხლა ფინიშის ხაზი მეგონა ეხლა ეს. ოპ, ო, კინაღამ, ეგა მშვენიერია. ძალიან ადვილად გავიარეთ. კაი, მოიცადე ერთ წელს აქ რა ხდება. ოპა, ამას ნახეთ ხალხო, რა ვქენი. მაღლა ავხტი რაღაცა შევხედა, ის რა ქვია, კიბა ჩამოვარდა დაბლა. კაი, წავედით ეხლა ჩვენ რაღაც თავსახურავში ვართ, მგონი საპარიკ თავსახურავში. მოდი ეხლა წამოვიდეთ აქეთ და შევიდეთ აი ამ საწყობის ოთახში როგორც ჩანს. ო, დაგვერხა. თუ ეს ვინ არის ხალხო? აქ არ უნდა იყო. უნდა წახვიდე ახლავეო. ო, გავიქეცით! გავიქეცით ხალხო, მოგვსდევს. მოგვსდევს, დროზე. ეს რა ჯანდაბაა, არანაირი სახე აქვს. დროზე. ვა, გავიქეცით ხალხო. ვახ, ეს ავირიდოთ ეს დანები უცებ. ოპა, შეხედეთ რა კარგად არის. რაღაცნაირად კარგად აიწყო და ადვილად გავედი. კაია, მოდი ეხლა აქეთ წამოვიდეთ უცებ. აქ შესვლა არ შემიძლია, ხო ასე? ოპა. უკნიდან ვიღაც. ეს ვინ არის? ვა, დამიჭირა ხალხო. მე ღადავები, გამომამწყდია. დროზე ეხლა ამას დავაჭიროთ რაღაც კედელში. ოპა, ჩაქუჩი ხალხო. გავამტვრიოთ, დროზე კედელი გავამტვრიოთ და გავიქცეთ აქედან. აუ, რატო გამიტვრევა? დროზე. ვახ. დროზე. დამტვრიე. აი ეგრე, ძლივი. ვახ, გავიქეცით ხალხო, რაღაც მიწის ქვეშა ადგილში ვარ თითქოს და. აი ესე, ეგაა, გავიქეცით. ოპა, ჩაქუჩი გამოვიყენოთ, გავამტვრიოთ, გავიქცეთ. დროზე. აქ რაღაც მანეკენებია. ოპა, ამას ნახე პროსტა, ხალხო. მოიცა? ეხლა რა უნდა გავაკეთო? მოიცადე. ანუ სწორი იმითი უნდა დამეწყო, ხო? ანუ მანეკენები ისე რომ გაღებულიყო კანები, გასაგებია, საიდუმლო კოდი და რამე. კაი, გავიქეცით აქეთ ხალხო, დროზე. ეს გავიდა, მე გავედი და ავიღე ჩექპოინტი, მშვენიერია. კარგად მიდის ყველაფერი ხალხო, თქვენ მანამდე არ დაგავიწყდეთ დალაიქეთ ვიდეო, დღევანდელი ვიდეო უეჭველი უნდა ავიდეს 10 ლაიქზე, თუ გინდათ რომ უფრო მეტი Roblox-ის ობიები ნახოთ აუცილებლად ხალხო. და ასევე გამოიწერეთ ჩემი არხი, თქვენი გამოწერა ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევს რომ უფრო მეტი ვიდეოები გადავიღო და ასევე მეგობრებო, დამიწერეთ კომენტარიაში აი ეს ობი თუ გითამაშიათ ოდესმე. ოპა, გავიქცეთ. ვახ, რა ახლოს იყო დავაკვირდით? კაი, გავიქცეთ. დროზე. ვახ, არა. ჩავარდი, მე გადავებ შენ. კაი, გავიქცეთ, დროზე. ოპა, მოიცადე, შემოტრიალდეს. ლაზერი, გავიქცეთ. ოპ, აი ეგრე, მიდი, აი ეგრე, მაინც გავიქცი. ოპ, აი ეგრე, გადავედით. ეს საერთოდ რა იყო? როგორ ამ შენობაში ესეთი რაღაცები როგორ აქვს ამ პარიკ მახალს. დროზე გავიქეცით. ოპ, აი ეგრე, მშვენიერი. აქ რა ხდება? აქ უნდა შევიდე? ოპა, ტრუბაში შევედი. რა ხდება ე? ოპა, გავუძვე. აუ, რა მაგარი. აი, ან წამოვიდეთ ახლა აქეთ ხალხო, უცებ, აი ესე და შევიდეთ აი ამ ოთახშიც. ოპა, იმტვრევა ეს, იმტვრევა ეს, იმტვრევა, ახ რა ახლოს იყო, დააკვირდით? აი წავედით აბა აქეთ. ვიცი, მე მეგონა აქ უნდა ჩავსულიყავი. აა, უი, დაბლა ჩექპოინტი მელოდებოდა და ჩემს სხეულს უნდა მიაღწიე მანამდე, მაგამდე გასაგებია, გასაგებია. შემთხვევით პაზლი, ანუ თავსატეხი გავიარე შემთხვევით ხალხო ეხლა ღას. მე ნამდვილად არ ვიცოდი რომ ეგ უნდა გამეკეთებინა. აი ეს ჩამოვწიოთ უცებ, გავაღოთ კარები და გადავიდეთ უკან მეორე ესეთიც ჩამოვწიოთ, იმიტომ რომ როგორც ხვდები, იქით არის მშვენიერია. იმიტომ რომ ერთი აინთო და ეხლა მეორეს ჯერია. კაი. წამოვიდეთ სწრაფად. ოპ, აი ესე, ოპ, აი ესე, ოპ, აი ესე. ჩამოვწიოთ ეს უცებ. ეგ არის მეორე სამანთე, კარები გაიღო. აი, წავედით ახლა უკან და შევიდეთ ვნახოთ ეხლა იქნებ მალე ობის დასასრული მოვიდეს. იმედია მალე გავყავღავთ აი ამ ობის და გავაქცევით აი ამ საპარიკმახელოდან აი ამ ტიპს. ოპა, აქ რა ხდება ძმა? ქუჩაში ვარ. ქუჩაში რა მინდა თუ საპარიკმახელოში გამომაწვდის? აჰა, უკვე გასაგებია ქუჩაში რაც მინდა დატყდი ბიჭო დატყდი სპიდრანია. ოპა, რა მაგარი ობია პროსტო დააკვირდით. წავედი. ოპა, ვახ, მოდის. არა, შევეჯახე. გაიქეცი. ვახ, რაღაც დამატ. ე, მომკლა. თავიდან მოჭრელი უნდა გავიაროთ ეს ყველაფერი. კაი, ეხლა წამოვა დროზე. 1 2 3. გაიქეცი! ვახ, რა ახლოს არის! რა ახლოს არის? დროზე, ვახ, ბიჭო, კინაღა მომახვედრა. ე, აქეთ იქით, აქეთ იქით. ვახ, ბიჭო, მე მეგონა ეგ კლაკნილა წავიდოდი და დამიჭირა ტიპმა. მეგობრებო, გავიქცეთ, აუ! კიდევ დამიჭირა, მე რა დავობე შენ? კაი, რამენაირად უნდა გავიარო ეს ნაწილი. ვახ, ბიჭო, მაპის ქვეშ ჩავარდი, რა ხდება ძმა? რაღაც ბაგია. დაიკიდეთ ერთი რა. უბრალოდ გავიაროთ უცებ ეს ობი და რამენაირად მოვრჩეთ რა, მოიცა და უკნიდან გამომეკიდება ეხლა ეს. ოპა, მომსდევს. დროზე მთლიანი სისწრაფით. დროზე, გაიქეცი. დროზე. ერთი. მიდი. ვახ, ბიჭო, რაღაც ბომბებს მესვრის ეს. მიდი. ვახ. აი ეგრე, ავიცილე. დროზე, გაიქეცი. ოპ, აი ეგრე. მომსდევს. ოპა, თხილად. ეგაა, გავიქეცი ხალხო უჭველი. აი ეგრე. წავიდა, შეხედე როგორ მიდის. რა მაგარი. კაი, წავედით ეხლა. ეს ავიცილოთ, ესეც ავიცილოთ და ეგ აქ რა ხდება ძმა? აა, ბუშტში ჩავსვავენ ეხლა. მოიცა? აი ეგრე. ოპა, ამას ნახეთ ხალხო. ეს გადავიდეს. ოპ, წავედით. აქ რა ხდება? ამის აღება არ შემიძლია. მე მგონი ეს ფინიშია, ხო? ხო, ფინიშია ნამდვილად. ოპა, გასაღები ძმა. გავაღოთ ერთ წელს. ოპ, ამას ნახე პროსტა. რა მაგარია. შენ ხო არ მეღადავ. მოიცა, აი ასე ამას ავიღებ. დროის ჩელენჯიც კი აქვს ამას. მოიცა დაღვლიო ეს. ავსწრაფდები? ოპ, ამას ნახე ხალხო როგორ ავსწრაფდი, მოიცე? ამას ნახე პროსტა. ძალიან მაგარია ხალხო. გიბრუნდებით როგორც ხედავთ, ეხლა მე ვითამაშებ, რადგან წინა ობი ესეთი მოკლე იყო, ისა სულებით, მოჩვენებებით სავსე იმას სასტუმროს რა, ობის, როგორც ვთქვათ. მოდი ეხლა დავიწყოთ თამაში რა, სწრაფად ეხლა გამომამწვდევენ უოჭველი. ოპა, წინა ობისნაირად იწყება ხალხო სინამდვილე რო გითხრათ, ეხლა ეს ობიც. მიდი, შემიშვით ეხლა შიგნით, შემიშვით. ანუ ეხლა ჩვენ ვართ უოჭველი, ვინც აინტერესებს რა, ვისაც აინტერესებს ის იმ ამბების გამო, რაც ამ სასტუმროში ხდებოდა, შიგნით რა ხდება რა? ხო და შევიდეთ ეხლა შევამოწმოთ რა ხდება, ნახოთ რა დაგვხდება და იქნებ რაიმე საინტერესო იყოს ეს ვინ არის ძმა? სასტუმროს ის არის მუშა თუ ვინც არის რა, არ ვიცი ზუსტად რა ქვია. ნუ ყველანაირ შემთხვევაში მოვიდეთ აქ. ოპა, საიდუმლოში ეს გასაღები მღადაობთ თქვენ. მოიცა? რა უნდა გავაკეთო ეხლა ამებით? ო, კიდევ კაი, გარეთ გასვლა შემიძლია, უკან გასვლა შემიძლია თორე? მოიცა, აუ ვიცი რაც უნდა გავაკეთო მგონი. ოპა, გაიღვიძე ბიჭო. გაიღვიძე. ეს რა არის ძმა, რანაირი თვალები ქონა? მე მგონი ეს არ უნდა გამოღვიძებინა. ე, მაინც ავდია უკან. მეღადავები შენ. მოიცა, there are ანუ რაღაც მონსტრები არიან ამ სასტუმროშიო. 4 3 აა ანუ თუ რისკის აღება გინდა შენს თავზე, შეგიძლია რომ დარჩე სასტუმროში უფასოდ მგონი. ხო რა, მოდი ეხლა წავიდეთ ეხლა სადაც საჭირო აი ამ ლიფტში შევიდეთ და ნახოთ რა დაგვხდება ამ სასტუმროში. იმედია რაიმე საშინელება არ იქნება მართლა. აი also want. რა ხდება აქ ძმა? ხო, კაი, ეხლა ნუ ღალაპარაკო. გამიშვი. ოხ, მაინტერესებს. დროზე წავედით. ეგა, შევედით. ლიფტში შევედით. ეხლა დაიწყება რაც დაიწყება ხალხო. აი, კაი, მოდი ეხლა აქ წამოვიდეთ, ჩექპოინტი ავიღოთ და ჰოპ, აი ეხლა დაიწყება ომი. ოპა, იმედია რაიმე აი უნიკალური რაიმე ექნება რა ამ ომის. და მხოლოდ ის ასახტომები და სასიკვდილო მახეები არა რა, ხო ხვდებით რასაც ვამბობ. ნუ მოჩვენებებიც სავსე სასტუმროა, მაგრამ კინაღამ მოვკვდი. ოპა, აქ ჩესტში უნდა იყოს წესით გასაღებები. ნუ უნდა მოვეძებოთ რა. სად არის? სად არის? მოიცა? აქ არის, ეს ავიღოთ უცებ, გავაღოთ ეხლა ეს კარები. ეგაა, გავაღეთ. მაგარია. ოპა, ამას ნახე ხალხო. ამათ არ უნდა შევეხო, ვახ, კინაღამ შევეხე ხალხო, მეღადაობით? კაი, დროზე წავედით. ჩექპოინტიც ავიღოთ. ეს ვარდება უჭერი, ხო? აი, ვიცოდი რომ ჩავარდებოდა რა. ოპ. ესე ჩავარდება უეჭველი, რაღაცა მწვანედ ანათებდა რა, იქით მეგობრებო, მარჯვენა და მარცხნივ რო იყო გადასახტომები და მაგითი მივხვდი, სადაც უნდა გამხვდარი. ავი! ბიჭო, მე რა ვიცოდი რომ სხვაგან დაეწვეთებოდა. მეღადაობით თქვენ? დროზე ეხლა. ო! თავზე რატო დამეწვეთა, მეღადაობი? კაი, დროზე ეხლა. დასპაუნდი. აქეთ წამოვიდეთ. მე მგონი ერთი და იგივე ადგილას ეწვეთება ხალხო, სინამდვილე რო გითხრათ ეხლა მე. ოპ, აი ეგრე, გავიქეცით. გავიქეცით, მშვენიერია. კაი, ეხლა ჩექპოინტიც ავიღეთ. აუ, ვიღაცა მოსდევს. რა თქმა უნდა, ვიღაცა უნდა გამემკიდავს. ოპა, რა ცუნამია ეს? ვახ, ბიჭო! დროზე, გაიქეცი, ვახ, ბიჭო. გაიქეცი, მოდეს, მომდევს. ვახ, რა არის? თითქმის მოვაღწია. ოპა, აი ეგრე, მაინც ვერ დამიჭირა, აი ეგრე, ბიჭო. აქ შევძუროთ, აქ ავხტეთ, მშვენიერი. აი ჩექპოინტიც ავიღეთ. აქ უეჭველი ვიღაც გამომეკიდება, შანსი არ არის. აი, ხო იცოდია რა. აი, სინათლე უნდა მივანათო, რომ აღარ გამომეკიდოს, ვახ, ბიჭო, გავიქცეთ. სინათლის მინათება სჯობს, რომ პროსტა დავტყდეთ. ისედაც ვერ დამიჭერს ეს მოჩვენება. რა თქვენ? კაი, გავიქეცით. ეგა, ეს ვინ არის? არ გელოდი რომ შენ გამოჩენილიყავი აქო რა, ამ ტიმამ ითხრა. და სეიფში რატო შევიდა ეხლა ვერ გავიგე? ეგეც მოჩვენება იქნება, შანსი არ არის რომ არ იყოს ხალხო. რატო ვნუბობ ესე ძალიან? კაი, დროზე წავიდეთ ეხლა. წავედით. შევიდეთ ლიფტში და ნახოთ შემდეგ სართულზე რა იქნება. იმედია რაიმე საინტერესო შეხვდება ხალხო. მიდი, გამოვიდეთ ეხლა აქედან და ლიფტი კი არა და ჩექპოინტიც ავიღოთ. მშვენიერია. აქ როგორ გადავიდეთ? იქ ის არ მჭირდება ის რაღაც ანკესი თუ რაღაც. მოიცა? ეგაა, დავაჭერით. ხო, აი როგორ უნდა გადასულიყავი, როგორც ჩანს. ეს უეჭველი უნდა ვიყო. ეს ამით რა გავაკეთო? ოპა, ამას შეხედეთ. ანუ ცეცხლმფრქვევია ეს და არა ის რა ქვია ანკესი. მე მეგონა ანკესი იქნებოდა. ეხლა არ გავაკეთო. აა, ეს უნდა დავწვათ. ეგა, დავწვით. აი ეს ცეცხლის ქვევი რა თქმა უნდა მექნება ხალხო, იმიტომ რომ მოკვდი. აი ეგ. მოვკარი. ოპა, მოკვდი. ვახ, მოკვდი. რას აკეთებ ამდენ ხანს? მოკვდი! ვახ! მიახლოვდება. უნდა დავადნოთ ეს ვიღაც. მიდი, აი ეგრე მაინც მოვკალი. კიდევ გამოვა? ოპა, არ გამოვა. კაი, მშვენიერია. კაი, ეხლა ამ კარებში გავიდეთ და უფრო შორს წავი. ბიჭო, ესეთ უბრალო რაღაცეებში როგორ კვდები და ისეთ რაღაცეებში როგორ კვდები, რომელიც როგორ არ კვდები, რომელიც წესით ძნელი უნდა იყოს. რა ხდება ძმა აქ? მოიცადე, რესპაუნი გავაკეთო. როცა რესტარტი გავაკეთო უფრო სწორედ, ეგ რესტარტია. რა დავობით თქვენ? აი ეგრე. ვახ, ესე სად გამაჩინა ხალხო რა, ამ ობიებს რაღაცნაირი ბაგები აქვს, ნუ ყველაფერი ეგზეა. არაფერი ეგეთი დიდი ბაგიც ეგ არ იყო. კაი რა. ესე იგი მეგობრებო, ძლივს გავიარე როგორც ხედავთ. აი ეგრე. მშვენიერია, აქ უკვე კიდევ გასაღები უნდა მოვეძებო იქით აქეთ. აბა აქ სად არის გასაღები? 1 2. კაი, სად არის გასაღები ახლა მაჩვენეთ ხალხო. მეღადაობით თქვენ? აი აქ შევიდე. აგე აქ უნდა შევსულიყავ. კაი, მოიცა და ერთ წამს ესენი გავაღო, ესეც გავაღო. ოპა, რა ხდება? ეს რე? ვახ, ბიჭო, სად ჩავარდი? ოპა, ამას ნახეთ ხალხო. რა მაგარია პროსტა. ოპა, რა მაგარია ხალხო. ეს რა იყო? კაი, წავედით, წავედით. ოპ, აი ესე, ოპ, აი. 10 მაღლა. ეგა. ავიღოთ ჩექპოინტი და უფრო წინ წავიდეთ. ოპა, ამას ნახეთ ხალხო ეხლა. აუ, რა მაგარია პროსტა. ძალიან მაგარი მექანიკები აქვს ამ თამაშს, რო გითხრათ ეხლა მე. ოპ, აი აქ ავიდეთ და ჩექპოინტიც ავიღოთ. დაველოდოთ ამას ამოსვლისთვის. აი ეგრე, აი ეგრე, აი ეგრე. მშვენიერია. დაველოდოთ ეხლა ამას. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. კარგია. აი ეხლა ჩექპოინტიც ავიღოთ და გავაგრძელოთ ჩვენი გზა. ოპ, აი ესე. ოპ, აი ესე, მშვენიერია. აი წავედით, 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 წავედით. ავიღოთ ჩექპოინტი. სხვადასხვა ფერი რატო აქვს ჩექპოინტს, არ ვიცი, მაგრამ მოდი დავაიგნოროთ ეგ რა. აქეთ წამოვიდეთ და აი ესე მშვენიერია. ანუ ყველაფერს ძალიან სწრაფად ვივლი რა ხალხო, იმიტომ რომ ძალიან მიმართლებს ისეთ მომენტებში, რომელშიც წესით ძნელი უნდა იყოს ყველაფერი და ზოგიერთ მომენტებში, როდესაც არ უნდა იყოს ძნელი, მაშინ მკვდები მაინც და მაინც, არ ვიცი რატო. ოპ, აუ რა ახლოს იყო დაკვდით? ვა, კინაღამ მოვკვდი. კაი, ავიღოთ ახლა ეს ჩექპოინტი უცებ. წამოვიდეთ აქეთ. მოიცეთ რა, ეს ადგილი ხო უკვე გავიარე? აა, ეს კანები გავაღე, მეგადაობი შენ. კაი, კაი, წავედით ახლა აქეთ. ოპ, აი ესე. აქ კრედიტ კარტი სჭირდება ამას. გააღე მიდი ძმა. აა, ეს, აა, იმან მუშამ მოგვცა ეს რაღაც კრედიტ კარტივით თუ წიგნი. რაღაც. რა ხდება? ვა, ეს რა არის? რატო მიდიხარ ეგრე სწრაფადო? აუ, აუ, მეღადაობი, ხო ვიცოდი რომ ესეც გამოგვიყიდებოდა რა? ვთქვი მანამდე, უოჭველი მითხარით რომ წუთზე და წამზე ვთქვი ეგეთი რაღაც. უოჭველი დააკომენტარდეთ ახლავე. ოპ, ო, გაქრა. კაი, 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 წავედით, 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 წავედით. წავედით დროზე. ზარია რაღაც აქ. ოპა, მოგვცდევს. ვა, გაიქეცი. გაიქეცი. არა. არა. აი ეს, დაიწვი, დაიწვი. დაიწვი. აი ეგრე. აა, აი, ამ ეს უნდა დავწვა. დროზე. დაიწვი, სანამ გაცოცხლდა. ვახ! ვახ, არა, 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 არა. აი ეგრე. მაინც ვერ მოაღწია ჩემთან. კაი, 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 წავედით ეხლა გავიქცეთ მეგობრებო, სანამ ის გაცოცხლებულა. დროზე, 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 დაიწვი, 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 დაიწვი. სანამ გვიანი არ არის. ვახ! დაიწვი ბოლოს და ბოლოს, ვა. აი ეგრე, დაიწვა. კაი, კაი, წავედით ეხლა ხალხო, წავედით, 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 სანამ ის ვახ, მოდის მეგობრებო. ვა, არა, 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 არა. აუ, დამიჭირა, კაი რა. მეღადაობით. აი, რამენაირად უნდა გავიქცე ეხლა. მოიცა? აი აქ წავიდეთ და მაშინვე დავტყდეთ. მოიცა, flamethrower-ი არ მქონდა ეხლა? აა, აგე, აქ მაქვს. ეხლა ეს დავსტანოთ და გავიქეცეთ დროზე, დროზე, დროზე იქ მივაღწიოთ, სანამ სადაც ჭირდება წასვლა და ის დავწვათ. დროზე, დროზე, დროზე. წეღან დემეიჯი რაც გავაკეთე. დარჩა? დროზე, დროზე დაიწვი, დაიწვი სანამ მოსულა. დროზე, დაიწვი! დაიწვი! დაიწვი, დაიწვი, რას აკეთებ ამდენ ხანს? დაიწვი! მიდი! გაიქეცი! ოპა! რა ახლოს იყო ხალხო, დაინახეთ? დროზე! აუ, რა მაგარად გაკეთებულიობია, მეღადაობი თქვენ, ძალიან მაგარია. აი, წავედით დროზე, დროზე მოვიდეთ აქ. ოპა, დავამთავრეთ, добრი? დავამთავრეთ, მეღადაობი? მოიცეთ ავიღო ეს potion დროზე, დავლიოთ და ეგა. მეღადაობი თქვენ. აი, არ ავსწავლობდი? ნუ, მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, დააკომენტარეთ თუ გინდათ რომ ესეთი ობიები ნახოთ ჩემს არხზე. მადლობა ყურებისთვის, ნახვამდის.